არაფერი არ იკარგება, არასოდეს არ იწუწუნო, თუ სიკეთეს აკეთებ და სამაგიეროს სარგებლობ დედამიწაზე. სამაგიეროდ მიიღებ გარდაცვალების შემდეგ. ისეთ რაღაცას მიიღებ, რაც თვალს არ უნახია, რაც ყურს არ სმენია. თუ არ გაფასებს სხვა, იმას კი არ უყურებ, შენ მთავარია ხახა რომ ღმერთი შენი ცხოვრებით და ღმერთს წითი ახარებ. როგორ გიყვარვარო მეო, თუ ის არ გიყვარსო, ვისაც ხედავ და ამიტომ ჩვენ ღმერთს ვახარებთ. თუ შევეცდებით პატიმარს, ავამტყუებს, მშიერს. როდების სათავე უნდა ვიცოდეთ, რომ არის თავმოყვარეობა და ჰბაკამრება. ახლა ზოგს არ ესმის რატომ უნდა მეყვარდეს თავი, მაგრამ აი შენ თავს დააკვირდი, რომ აი როცა სიკეთეს აკეთებ, მოწყალებას გაცემ, აი რამდენისგან გამიგია, რომ აი მას პატივი ცემდი და მერე იმას სამაგიეროს რო არ ღებულობს, მერე ბრაზდება და ესე გამოდის, რომ შენ სიყვარული კი არ გამოძევებ და გამოძევებ და თავმოყვარეობა და როგორც კი დაინახე, რომ ადამიანს შენდამი არა აქვს სიყვარული, ან თუ კი აიგე რომ რაღაცა ცუდი თქვა შენზე, ეს სიყვარული შენშიც იწვება მეორე ბოროტებით. ესე იგი, შენ სიყვარული კი არ გამოძავებს, გამოძრავებს თავმოყვარეობა..